Nanam წერს კუპატაძე ძალიან მსიამოვნებს თქვენი მოსმენა. Როგორ ავისრულოთ სურვილები ვიცი, რატომ ძალიან რთულია. Ალბათ კითხვა რატომ არის ძალიან რთული. Ვისთვის რთულია, ვისთვის ადვილი, ეს ერთი. Მეორე. Სურვილი ნებისმიერი Nu, ის რაც ადამიანის შესაძლებლობებში შედის ახლა თვარეზე უსკაფანდროდ გაფრენაზე არ გვაქვს საუბარი აქ ხო რაღაცა არარეალურ სურვილებს ის რაც ადამიანს ხელეწიფება და ყოველას უნდა ხოლმე ფული სინამდვილეში არაფერი არ არის ფული არის მხოლოდ შუალედური რგოლი შუალედური საშუალება იმისთვის რომ მიიღო რაღაცა ის რაც სინამდვილეში გინდა სახლი გინდა, კარი გინდა, მოგზაურობა გინდა, ტანისამოსი გინდა, საჭმელი გინდა, მანქანა გინდა თუ რა გინდა, ხო? ყველაფერი ეს არის ფულზე მიღებადი. Თუმცა ხანდახან შესაძლებელია რომ პირდაპირ მივიღოთ ხოლმე. Ესე იგი, რატომ არის რთული? Ისევ გავიმეორებ, ვისთვის რთულია, ვისთვის ადვილი ერთის მხრივ და მეორეს მხრივ, რაც უფრო იოლია სურვილი, მით უფრო იოლა დახდება. Რაც უფრო დიდია გლობალური ძვირადღირებული, მით უფრო ძნელად ახდება. Აი რომ შევადაროთ ახლა, როდესაც ადამიანს უნდა რომ დაიკლოს 10 კილო და რომ უნდა რომ დაიკლოს 100 გრამი, რომელი მოხდება უფრო ადვილად? Მეც რა უნდა 100 გრამის დაკლებას, ხო? 10 კილოგრამისაც უნდა. Იგივე ადამიანს უნდა რომ კონდეს ფული ანგარიშზე, ანაბარზე. თქვათ. Მილიონი რომ კონდეს ანაბარზე, რამდენი დრო დაგჭირდება? Აუ, ეხლა მოუნდათ ამ წაღლებს ხეფანო. Და 10 ლარი რომ კონდეს ანაბარზე, რამდენი დაგჭირდება? Გაცილებით უფრო ნაკლები დრო და ძალისხმევა. Სურვილებიც ასია. Რაც უფრო დიდია, მით უფრო ძნელია და მეტი პერიოდი ჭირდება მის გამოსახვას. Ხო? Ნუ გააჩნია ადამიანს რამხელა ენერგეტიკა აქვს, რა უნარები აქვს და განსაკუთრებით განსხეულების უნარი, ნებისმიერი ჩვენი იდეა, სურვილი არის იდეა, ხო? თავში აზრი მოგივიდა. აა, დინა მინდა ბაჰამებზე მაგალითად, ხო? ან დასვენება მინდა ბაჰამებზე. იდეა და მერე ის ან განსხეულდება, ანუ გახდება რეალობა. Realurat აღმოჩნდები ბაჰამებზე, ან არა. Ეს არის ჩვენი განსხეულების უნარი. Შესაბამისად, განსხეულების უნარს, როდესაც აძლიერებ, მაშინ შენი სურვილებიც მალევე ხდება. Როგორ გავაძლიეროთ განსხეულების უნარი? Ამისი სპეციალური ტექნიკები არსებობს, ეს არის მულათარა ჩაკრაზე მუშაობა და არა მარტო ვთქვათ, ენერგეტიკული თვალსაზრისით თუ შევხედავთ. Მეორე ჩვენ თვითონ არ გვჯერავს ამის. რაღაცა სურვილი რომ გვაქვს, რომ მე ამის ღირსი ვარ, რომ მე ეს შემიძლია, რომ მე ეს მექნება, არ გჯერა. Ამიტომ და მესამე არ გჯერა, რომ სამყარო მართლაც უხვია და შეიძლება რამე მოგცეს. Რაც არ გჯერა, ის არ ხდება. Და უყურეთ რას ვაკეთებთ. დაიწყე პატარა სურვილებით. Ეხლა როგორ მინდა ყავა. გასაგებია რომ შეიძლება ადგე, წახვიდე მაღაზიაში, არა, ჯერ სამსახურში, გამოიმუშაო ფული, მერე წახვიდე მაღაზიაში, ამ ფულით იყიდო ყავა, მოხვიდე სახლში, მოიდუღო. ოკეი, შესაძლებელია, მაგრამ შესაძლებელია. Აუ, როგორ მინდა ყავა, როგორ მინდა ყავა და ეხლა შემოვიდეს მეზობელი დაგიძახოს ყავაზე. Ან მოვიდეს მეგობარი მოგიტანოს ყავა. Ან დაგირეკოს შეყვარებულმა გაგასეირნოს და დაგპატიჟოს ყავაზე, ხო? აი ესეთი პატარა რაღაცებით დაიწყეთ. სინამდვილეში ეს პატარა რაღაცები ჩვენ ცხოვრებაში ხდება, მაგრამ ადამიანის გონება ისეთნაირად არის მოწყობილი, რომ აი რაც არ მოგეცა, რაც გინდოდა და არ გამოგივიდა, იმას ჩავაბჟირდებით და იმას ვაქცევთ ყურადღებას და ეს რაღაცები ჰოპ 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 აუ რა კარგი იქნებოდა ეხა მარწყვი და გაიხედე და შეიძლება მოვიდე მოგიტანა მარწყვი და ამას განმიაქციე ყურადღება დაიმახსოვრე ოდესმე გაგახსენ და არა ამაშია საქმე რაც უფრო მეტ ყურადღებას მიაქცევთ ასეთ მომენტებს მით უფრო იოლი იქნება უფრო დიდი სურვილების ასრულება
ასე რომ არაფერი არ არის რთული, უბრალოდ ყველაფერს თავისი დრო და ენერგია ჭირდება.